ბევრი ცდილობს, რომ კონტენტის წერის დროს იხმაროს ძალიან ბევრი გამაჯერებელი, ეგრეთ წოდებული რთული სიტყვები და რთული წინადადებები, რომ უფრო მეტად კომპეტენტურად და რაღაცნაირად ისეთი დამაჯერებლად წარმოჩნდეს. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ეს აღარ მუშაობს. მთავარი დღევანდელ კონტენტში არის სიმარტივე, ლაკონურობა და ინფორმაციის სწრაფად მიტანა. აი ზუსტად ამაში გვჭირდება კოპირაითერი, რომელიც ძალიან დინამიურად და ძალიან სადად, მარტივად შეძლებს ჩვენი სათქმელი გადმოსცეს. თუ გაინტერესებთ უფრო მეტი ამ ყველაფრის შესახებ, შეგიძლიათ ეწვიოთ ჩვენს ვებგვერდს solostudio.gr ან შემოგვიერთდეთ სოციალურ არხებზე, TikTok-ზე, Facebook-ზე, YouTube-ზე, Instagram-ზე და გაიგოთ უფრო მეტი ჩვენს შესახებ, თუ რას ვაკეთებთ ჩვენ და როგორ კონტენტს ვქმნით..